დაპირებული გათამაშების დროა. როგორც შეგპირდით, 10,000 გამომწერზე გავათამაშებდი ორ მანქანას, მაგრამ სულ ცოტათი სიტუაცია შეიცვალა. დაემატა ამწე. იმიტომ დაემატა ამწე, რომ ადამიანმა, ვინც მოიგო ეს ამწე წინა გათამაშებაში, უბრალოდ არ გამოჩნდა, ველოდეთ ერთი კვირა, ახლა კი შანსი თქვენია. ესე იგი, თამაშდება ეს ულამაზესი მანქანები, სხვათა შორის ეს ის მანქანებია, რომლითაც შეძლებთ რომ შეჯიბრებზეც მიიღოთ მონაწილეობა, ესეც მეორე. რას ვტქვით, ხო კარგად გამოიყურება? მაგარია. ოკეი. და ნუ ეხლა რა თქმა უნდა ამ წე იცით. ეს ბატონი იცით, უბრალოდ აღარ ამოვიღე ყუთიდან. ესე იგი, ეს სამი არც სამყაროს წარმომადგენლები, რომ თქვენი გახდეს, უნდა შეასრულოთ ძალიან მარტივი წესები. წესი პირველი. გამოიწერე ჩემი არხი და გააქტიურე ზარის ღილაკი. 29 დეკემბრამდე რა ვიდეოც დაიდება, ვგულისხმობ ბოლო ხუთეულს, ანუ ეხლა ერთი დაიდება, ეს ვიდეო და წინა სამ ვიდეოს. კომენტარებში უნდა დააკომენტარო სიტყვა გათამაშება. ოღონდ უნდა დაწეროთ ქართულად ყოველგვარი ჰეშტეგების და სხვა რაღაცა დამატებების გარეშე. და წესი მესამე, 29 დეკემბერს კვირას საღამოს 10 საათზე პირდაპირ ეთერში გათამაშდება ეს ჩვენი არსი მანქანები. ასე რომ არ გამოგრჩეთ, კვირა 29 დეკემბერი საღამოს 10 საათი. მოგების და მიუხედავად, მე მომიწევს ამ მანქანის გადათამაშება იმ შემთხვევაში, შენ თუ არ დაესწრები პირდაპირ ეთერს. და ამის კეთება იქამდე მომიწევს, სანამ არ გაუმართლებს ისეთ ადამიანს, ვინც უშუალოდ პირდაპირ ეთერში იქნება. და ხო მართლა, ხო შეგპირდით რომ 10,000-ზე ესეთ კარგ რამეებს გავათამაშებდი. ხო ავასრულე. 15,000-ზე ბევრად მაგარი მანქანა გელით.